Americuli aviatsiis mier dabombili khalakebisa da dakhotsili tsolebis khsovnis ukdav saqopat. Igi velotsos lotsuloben checheni da ukrainali patriotebi, rom arasodes daivitqon matma shvileb marapastrib ch'alebi aqs ert morzmune, mozmers. Shen ki amdros, romeligats moduri jurnalis fotosessiistvis emzadebi Moskovis tsentrshi, da gamis klubshi tsasvande archev, romeli kaba moukhteba sheni megobari mamakatsis mankanis pers. Ჩემი კარის მეზობელი ანა ისევ ტიროდა და წონის წინ. დილითაც ტიროდა ანა, როცა მისი ქმრის მანქანის შეკეთება მთხოვა. საქმეს რომ მორჩი ეს ლექსი წამაკითხა. ვინმეს თუ არ ვაჩვენე, შეიძლება გული გამისკდესო მითხრა. წასვლის წინ დაწერაო ნიკამ ანას. ჩვენი ჩრდილები ერთმანეთს გვანან. ერთნაირი გვაქვს მხრები, ხელები. მისლივით უკან მოყვები ანა, რადგან მიყვარხარ და ვერ გელევ. ჩვენი ჩრდილები ერთმანეთს გვანან, როცა ღამეა და ქუჩას ფართო, თვალებით ზვერავს სიცივე ანა და შენ მიდიხარ ღმერთივით მარტო. ჩვენი ჩრდილები გვანან ერთმანეთს და სულ ერთია საით მიიწევ, მოგყვები უკან და არ მეთმობი, რადგან მიყვარხარ და ვერ გივიწყებ. ჩვენი ჩრდილები ერთმანეთს გვანან, ჩვენი მხრები და ნატერფალები, გიყურებ როგორ მიდიხარ ანა და მისველდება ნისლით თვალები. იარე მშვიდად, იარე სანამ, უკან მოყვები და გეფარები, ნუ შეგაშინებს სიცივე ანა, ნუ შეგაკრთობენ ზამთრის ქარები, მშვიდად იარე, იარე ანა. ნიკა ცხინვალში მოკლეს, ბრმატყვია მოხდა ზურგში. შვიდი წელია შავები აცვია ანას, შვიდი წელია ყოველ ღამცრევლებს ახველებს, ძალიან თხელი კედლებია, ზოგჯერ ისიც მესმის, როგორ ჩურჩულებს ღამის ლოცვებს. უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო დამიბრუნე ქმარი. უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო დამიბრუნე ნიკა. დილით კი კიდევ ერთ მეზობელს შევხვდი ატირებულს, ლუიზას, რაც აქ გადმოვედი იმ დღიდან ვიცნობ, მაგრამ დღემდე ვერ გავარკვია რამდენი დაუჭდა კარტოზიანიდან დადიანის გვარზე გადასვლა. ტიროდა ლუიზა, უბნის ძაღლი მაილო მომკვდარა, ისე მაილოს მარტო მევეძახდი, დანარჩენები ბელკას ან გადიაუდი აქედან ზეძახდნენ. ტიროდა ლუიზა და ტიროდა ანა, ვინ გაიგოს, რომლის ტირილი უფრო ტირილი იყო, რომლის წუხილი იყო უფრო წუხილი, რომელი უფრო დარდობდა სიკვდილზე. ჩემი ბავშვობის ძმაკაცი ისევ დაიჭირეს, ისევ მოსაწევზე. ჩემ საფიქრას კი იმაზე ფიქრიც მიემატა, რომელი უფრო მძიმე იდიოტიზმია, მოსაწევის გამო კაცის დაჭერა თუ მოწევა. როდესაც ვიცი, რომ დაგიჭერენ და დედაშენს გირაოს ფულის გადასახდელად სახლის გაყიდვა მოუწევს, სად უნდა იცხოვრო ღარიბმა ნარკომანებმა, თოხის ტარზე თუ მდიდარი ნარკომანების პენტჰაუსებში. ბრიტნის პირსის დედას სახლის გაყიდვა არ დასჭირვებია. უიტნი ჰიუსტონი მოკვდა, მეც ძვლები მეშლება, ვინ ძლო ღვიძლიც. დანარჩენები კი ისე ფიქრობენ დანარჩენებზე, როგორც სასეტყვე ღრუბელი კახელი გლეხის ოჯახზე, როდესაც ვენახებსა და ზამთრის ბაღებს უსეტყვავს. რა საქმიანობ ასეც მამაო, როცა ავღანეთში მებრძოლი ამერიკელი ჯარისკაცები ცოლები მდიდარ მეზობლებთან ჟიმაობენ და ავღანელი ჯიჰადისტები შურისგების ლოცვებს გეჩურჩულებიან. ჩემი უბნელი ბომჟები გაასახლეს თვითნებურად მითვისებული პარკის სკამიდან, მოვიდნენ და მაწანწალა ძაღლებივით ჩატარეს მანქანაში. სკოლის მოსწავლეებზე ცუდ ზეგავლენას ახდენენო, ეხლა იმ სკამზე მეათე კლასელი წყვილები ზასაობენ, თუ რა თქმა უნდა მასწავლებლები არ ეწევიან. წუხელ ჩემმა ყოფილმა სკოლელმა ქმარი და 7 წლის შვილი დახოცა. ფემინისტები ყველაფერს მოწარადე ქმარს აბრალებენ, მართლმადიდებლები სექტებსა და ათას მამაძაღლობებს, რასელისტები კვლავ არმაგედონზე ღრმადებენ, სატანისტები ცდილობენ, რომ ჯულის მიერად მიუდგნენ საკითხს, ლიბერალები პატრიარქს ლანძღავენ, ხოლო სოკრატემ იცის ის, რომ არაფერი იცის. შენ აქაც დუმხარ მამაო, როგორც მაშინ, როცა პირველად მიმატოვეს, როგორც მაშინ, როცა ანა უკანასკნელად აუთოებდა ნიკას პერანს, როგორც მაშინ, როცა ლუიზა იუსტიციის სახლში მიდიოდა გვარის შესაცვლელად, როგორც ამ დილით, როცა მე გთხოვე ერთი ლექსი მაინც გამომსროდა ისეთი, რომელშიც ტკივილზე მეტი მხატვრული ხერხი და სარითმო წყვილი იქნებოდა, მას მაინც დაელაპარაკე მამაო, უთხარი მას, რომ გუშინ შეშის შეხვის დროს ჩოხა გავხიე, რომ არავინ მყავს, ვინც გახეულ ჩოხას გამიკემსავს, მას მაინც დაელაპარაკე მამაო, მას ხომ ჯერ კიდევ შეერაშია.